მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, უფრო სწორად კარტის გაშლა. ასე თემაზე. ძალიან მაგარი ამბავი, რომელიც გიახლოვდებათ, რომელსაც არ ელოდებოდით. ასე მალე. აბა ვნახოთ, რა ახალი ამბავია და რა სფეროში. თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. Ну да каргат шанс, რომ მიიღოთ აი რაღაცა ესეთი იღბლიანი კოდი, პროგრამა, რომელიც დაგეხმარებათ თქვენ აი ამ კარგი ამბის მოზიდვაში. და თქვენ ცხოვრებაში აი ამ კარგი ამბის სიტუაციის დადგომაში. აბა ვნახოთ, რა კარგი ამბავი გელოდებათ. მაგარი ამბავი, ძალიან მაგარი ამბავი, რასაც არ ელოდით ეხლა. არ ელოდებით. აბა ვნახოთ. ოცნებობდით თქვენ რაღაცაზე. რაღაცაზე ოცნებობდით დიდი ხნის მანძილზე. აი ნახეთ. ჯოკერი ამოვიდა. რაღაცა ჩქარობს თქვენკენ. თქვენ ცხოვრებაში, მომავლიდან. სავარაუდოდ უფრო ფინანსების ამბავია. ფინანსების საკითხი. ფინანსების საკითხი. მოდის, აი ეს არის მაგარი ამბავი. ძალიან კარგი ფინანსური მდგომარეობა. ეს ერთი ვარიანტი. ვისაც აინტერესებს ფინანსური საკითხი. აბა ნახოთ, შევეკითხოთ ფინანსური საკითხი. სულ სიხარულები, სულ საქმე, სულ ფინანსები, სულ მონეტები. სულ მონეტებშია. ეს გაშლა, ნახეთ, ეს სქემა. სულ მონეტები, გულები, 1 2 3 4 5. 5 მონეტა და საქმეზე საუბარი 2. საქმეზე, თან იცით როგორი საქმეა, ნახეთ, რაღაცა წამოწებადი, ახალი რაღაც საქმის ჩანასახები ჩანს, რომელიც გამოიღებს ძალიან ისე სერიოზულ ნაყოფს. და შევეკითხოთ შედეგი ამ ყველაფრიდან. ესე იგი, იმხელა სიხარულია, რომ შეიძლება აი რა ვიცი, ძალიან მაგარ ხიბლში ჩავარდეთ, აი ჭკუის დაკარგვამდე ხართ რაღაც ისეთი ძალიან მაგარი სიხარული. მაგრამ აქვე გაითვალისწინეთ ვიღაც კონკრეტული ქალიდან მოდის ძალიან ისეთი ნეგატიური ინფორმაცია. რაღაცა შურია თუ რაღაცა აი რაღაც უნდა რომ რაღაცა შეგიშალოთ ხელი. ქალმა შეიძლება ის თვითონ არ ჩანდეს, მაგრამ მენტალურ დონეზე, რაღაც ფიქრების დონეზე. და ამიტომ როცა აი ეს მოახლოვდება ხო, ეს რაღაც ძალიან მაგარი ინფორმაცია თქვენთან, ფინანსური წარმატების ინფორმაცია, ნუ ილაპარაკებთ ბევრს ხო? ყველასთან, იმიტომ რომ თქვენ არიცით, ვინ როგორ არის თქვენს მიმართ გამშვალული და განწყობილი. შეიძლება თქვენ გეგონოთ ახლო დაქალი, მაგრამ შეიძლება რაღაც შურის მარცვალი ჩაისახოს იმ ადამიანში და ასე ვთქვათ, ცდუნებაში ჩავარდეს გესმით ის ადამიანი და თქვენს მიმართ გამოგზავნოს ძალიან ისეთი შურიანი ნეგატიური ენერგია, რაც შეგიშლით ხელს წარმატებაში. აქ ჩანს ქალი, რომელიც შეიძლება აი ძალიან საფრთხის შემცველია, რომელმაც შეიძლება შეგიშალოთ ხელი. ჩანს დიდი სიხარული, რომელიც აი პირდაპირ ემოციური გარღვევა ამ სიხარულისგან. ამიტომ ძალიან ისე გაწონასწორებულად მიიღეთ აი ეს დიდი რაღაცა წარმატება. ხო, ну აი აქ შეიძლება რა შეიძლება კიდე ითქვას. თქვენი ახლანდელი მდგომარეობა მაინტერესებს, აბა, ეხლა როგორ ხართ?
ეხლა რას განიცდით, რასგან რაგან სტეპში ხართ? აი ეხლა ჩემო კარგო, თქვენი მდგომარეობა ფინანსური თვალსაზრისით არის, რომ იყვენ, აი გარღვევაში ხართ. გარღვევა, ფინანსური გარღვევა თქვენს ცხოვრებაში. აი ნახეთ. და თქვენი ფიქრები ჩანს ამაზე, თქვენი ნერვიულობა, თქვენი განცდები. თქვენი ნერვიულობა, თქვენი განცდები და წარმატებული მომავალი, როგორ ხედავს წარმატებულ მომავალს, აი წარმატებულ მომავალს როგორ ხედავს, ნახეთ. თქვენი მომავალი, თქვენი წარმატებული მომავალი. ესე იგი, ჩვენ საუბრობთ ასეთ თემაზე. ძალიან მაგარი ამბავი, რასაც არ ელოდებოდით ასე მალე. Ну, რაღაც აი ძალიან მალე მოიჩქარეს თქვენკენ. Не არ ვიცი ეს რა გზით, როგორ ეს შეიძლება იყოს რაღაც ახალი სამსახური, შეიძლება იყოს რაღაცა სესხის დამტკიცება ბანკიდან და დიდი თანხის დაჭერა ხელში. შეიძლება იყოს ხელფასის მომატება, შეიძლება იყოს დაწინაურება სამსახურში, ხო გესმით? და შეიძლება იყოს რაღაცა სარფიანი საქმე. სარფიანი საქმე, რომელიც მოგიტანთ ძალიან დიდ წარმატებას. ეს არის ტუზის მონეტები, რომელიც მიანიშნებს იმას, რომ თქვენ გელოდებათ ძალიან მაგარი ამბავი ამ ფინანსებთან დაკავშირებით. ხო, ეს იყო ესეთი ძალიან ესეთი მოკლე ჩართვა. ამასთან დაკავშირებით ძალიან მაგარი ამბავი, რასაც ჯერ არ ელოდებოდით. Ну, ამ ეტაპზე რაღაცა ჩანასახები ჩანს. მოლოდინი იყო, მაგრამ ეჭვის დონეზე. იმიტომ რომ თქვენ თავს ეუბნებოდით, რომ ეს წარმოუდგენელი ასე როგორ იქნება. ანდა შეიძლება ამაში ხელი შემეშალოს, ანდა შეიძლება ფიქრობდით, რომ არა, ეს არ გამოვა. გესმით? მაგრამ ფაქტია, რომ გამოდის. თქვენკენ მოდის დიდი წარმატება, ჩემო კარგო. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ და იმედია, რომ ესე იგი მიცადეთ, რომ რომელი არკანები იყო, მინდა დაგასკრინინოთ ერთი წამით. აი ეს არკანი დასკრინეთ და ეს იყოს დაე და ესეც. ესეც. დასკრინეთ და შეინახეთ მობილურში. ეს არის ერთგვარი პროგრამა, რომელიც ერთგვარ კურირებას გაუწევს თქვენს აი ამ წარმატებას, მომავლის წარმატებას. ეხლა ვისაც აინტერესებს პირად საკითხებში, რა მაგარი ამბავი მოდის თქვენთვის, რასაც არ ელოდით ეხლა ამ ეტაპზე. აბა ვნახოთ, რა ახალი ამბავი მოდის თქვენთვის პირად საკითხებთან დაკავშირებით. პირველი იყო ფინანსებთან დაკავშირებით, ეხლა პირად საკითხებთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ, რა ახალი ამბავი მოდის თქვენკენ პირად საკითხებთან დაკავშირებით. რომანტიკული შეხვედრა, რომანტიკული ურთიერთობა. საუბარი ამ საკითხზე, სერიოზული საუბარი. იმდენად სერიოზული, რომ აი ნერვიულობთ, რაც მოგიტანთ შფოთვას, ემოციურ ნერვიულობას მოგიტანთ. ამოვიდა, აი ნახეთ, ვალეტის გული, შეყვარებული მამაკაცი, რომელიც აბა რას გთავაზობთ, ნახოთ, რას გთავაზობთ. ჰარმონიული ურთიერთობა, შვიდიანის კვერთხები. ეს არის რაღაცა წინააღმდეგობების გადალახვა, ამ მამაკაც აქვს რაღაცა პრობლემები, რომელიც უნდა გადალახოს იმისათვის, რომ თქვენთან იყოს ძალიან ისეთ კარგ ურთიერთობაში, როგორიც ორივეს გნებავთ. რვიანი კვერთხები, რვიანი ჯვარი. ანუ ეს არის სიტუაცია, რომელიც აი ელვისის სწრაფით განვითარდება. სიტუაცია პირად ურთიერთობაში ელვისის სწრაფით განვითარდება, მაგრამ თქვენი ხელშეწყობა სჭირდება,
ამ სიტუაციას იმისათვის, რომ განვითარდეს, გესმით? კეთილი განვითარება ქონდეს. თორემ ეს განვითარება დარჩება რაღაცა დონეზე. თუ არ იზრუნეთ აი ამ სიტუაციის უფრო პოზიტიურად, უფრო ბედნიერად განვითარებისთვის, ხო ხვდებით? მარტო ყველაფერი ტაროზე არ არის დამოკიდებული, მაგის თქმა მინდა. თქვენც უნდა გონივრულად იმოქმედოთ. აი აქ ჩანს თქვენი არჩევანი, არჩევანს აკეთებთ ორ პიროვნებაზე, ან და ორ სიტუაციაზე. ასე ჯობია თუ ასე? რაღაცა ფიქრობთ. აბა ვნახოთ. აი ნახეთ ახლა, მე აქ მინდა ასეთი რაღაცა გავაკეთო. ტესტის სახით. თქვენ ხომ არჩევანი უნდა გააკეთოთ და ამ არჩევანის გაკეთებაში მინდა რომ დაგეხმაროთ. ფიქრი ჩანს. მოკლედ, აი ესეთი ორი ყვავი, ორიანი ხმალი ჩანს, ანუ ტაროში არის ხმლები, ხმლების ორიანი და ასე გავაკეთოთ, ესე იგი არჩევანი, როცა ვერ აკეთებს ადამიანი არჩევანს. როცა ვერ აკეთებს ადამიანი არჩევანს. აი, ნახეთ. ესე იგი. მარცხნივ. მოდით, აი ესე გავაკეთოთ. მარცხნივ და მარჯვნივ, ხო? აქეთკენ ჩაიფიქრეთ ერთი არჩევანი და აქეთკენ მეორე არჩევანი. ეხლა დავდებ მე თითო-თითო არკანს. მარცხნივ, აი ერთი კონკრეტული არჩევანისთვის და მარჯვნივ მეორე კონკრეტული არჩევანისთვის. და ვნახოთ შემდეგ როგორი რა ინფორმაციის შემცველი არკანები ამოვა. იქითკენ. ვნახოთ აბა. ერთი არჩევანი და მეორე არჩევანი. აი ჩაიფიქრეთ თქვენი არჩევანები, რომელზედაც ვერ აკეთებთ აი რაღაცა ჭკვიანურ, გონივრულ, ფიქრობთ რომ რა ვქნა, რომ რა გზას დავადგე. ეს ერთი და ეს მეორე. დაიმახსოვრეთ რომელი რომელია. და ვნახოთ ახლა, ხო? ვნახოთ. ეს ერთი. აქ ჩანს მამაკაცი, ძალიან ისეთი კაცრი, შეუვალი, ცოტა იყოს დაუნდობელიც, ძალიან ადვილად რომ შეუძლია ადამიანის ცხოვრებიდან გავიდეს, ისე რომ არ შეიბრალოს. მოკლედ კაცრი პიროვნება, რომელთანაც არ ჭრის დიალოგი, რომელთანაც არ ჭრის ლაპარაკი და საუბარი. მეორე მხარეს ნახეთ ახლა, აქ ამოვიდა საერთოდ ცრუ მამაკაცი. ესე იგი, როგორც ეტყობა, ეს ვარიანტი თქვენს პირად ცხოვრებაში საერთოდ მიუღებელია თქვენთვის. როცა ერთმაც ასეთი პასუხი მოგვცა, ერთმა თქვენმა არჩევანმა და მეორემაც ესეთი პასუხი მოგვცა, ესე იგი დასაფიქრებელია ეს თქვენი ურთიერთობა ამ პიროვნებასთან და გადასაფასებელი და გადასახედი. თქვენ როგორც ეტყობა, არ იცნობთ ამ პიროვნებას კარგად. ბოლომდე არ იჩქაროთ მაგის რჩევა უნდა ტაროს. ტაროს თუ რა ქვია, კარტს, გირჩევთ კარტი, რომ არ იჩქაროთ ამ ურთიერთობაში. ყველაფერს დაალაგებს დრო. მოკარგებო. მოდით ახლა მე ვიცი თქვენ გაინტერესებთ რამდენად იქნება გაგრძელება ამ ურთიერთობას, ხო? გაინტერესებთ, ვიცი. აბა ვნახოთ. რამდენად იქნება გაგრძელება ამ ურთიერთობას? აი აქ ჩანს რაღაც ისეთი საქმიანი დამოკიდებულება. შემთხვევით სამსახურში ხომ არ გაქვთ შეხება? სამსახურიდან ხომ არ იცნობთ ამ პიროვნებას? ანუ ეს სამსახურიობრივი რომანი ხომ არ არის? მოდით ვნახოთ ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, დაოჯახების პერსპექტივა. არა, ჩემო კარგო, დაოჯახების პერსპექტივა აქ არ არის. აქ ისევ ამოვიდა აი ეს კაროლი ყვავი, რომელიც ანამოვიდა არჩევანებში, ხო გახსოვთ?
Ну, დროებით იქნებით, დროებით, სანამდვილეშაც მოგბეზრდებათ ერთმანეთი და მერე ღმერთი გადმოგხედავთ და უკეთეს ვარიანტს გამოგიგზავნით. იმედია. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო. ესეთი ინფორმაცია, ძალიან მაგარი ამბავი, რასაც არ ელოდებოდით ასე მალე. Ну, პირად ურთიერთობაში რას ვიზავთ, არა მოვიდა მაინცდამაინც მაგარი ინფორმაცია, მაგრამ მიიღეთ ეს როგორც თქვენი გაფრთხილება და ვნახოთ, აბა, იქნებ მაგარი ინფორმაცია იყოს თქვენ მომავალზე. აბა, ვნახოთ, თქვენი მომავალი როგორ ხედავს თქვენს მომავალს როგორ ხედავს. აბა, ვნახოთ, შევხედოთ. თქვენი მომავალი, პირადი ურთიერთობა. 1 2 3 1 2 3 აი ნახეთ, ძალიან ისეთი კარგი თბილი. აქ ჩანს რაღაც ისეთი ჩანასახია უკვე. შეიძლება პიროვნება ჩანდეს, რომელსაც მოსწონხართ. Რომელიც გვერდით გიდგათ, რომელიც თქვენს ახლოს ტრიალებს ეს პიროვნება, მაგრამ ვერ ამჩნევთ. მაგრამ დადგება დრო, როცა ეს პიროვნება ნიღავს ჩამოიხსნის და ძალიან ისეთი კეთილ ადამიანად მოგევლინებათ. აი ნახეთ, შემოიტანს ეს პიროვნება სიკეთეს თქვენ ცხოვრებაში, ძალიან ისეთი ჰარმონიული ურთიერთობა ჩანს და აგრეთვე აი ნახეთ, ათიანი კვერთხები, აქ ჩანს რაღაც მიზნის მიღწევა. რაც აი ამ ურთიერთობაში ჰარმონიზაცია. აი ამოვიდა კიდევაც ეს პიროვნება, კონკრეტული პიროვნება, რომელიც თქვენს გვერდით ტრიალებს, მაგრამ თქვენ ვერ ამჩნევთ. აი ეს არის ემოციური მამაკაცი, შემდგარი პიროვნება, სერიოზული გრძნობებით თქვენს მიმართ და ძალიან კარგი ადამიანი, მინდა გითხრათ. ძალიან კარგია პიროვნება. აბა ამ პიროვნებასთან რა პერსპექტივა გაქვთ, ნახოთ აბა. აჰა, ამ პიროვნებას იმედი აქვს, რომ თქვენთან დაალაგდება სიტუაცია, რომ თქვენ იქნებით მის გვერდით. რვიანის თასები, აქ ამოვიდა კეთილდღეობა, რომანტიული შეხვედრა ამ პიროვნებასთან. მოკლედ, იცით რა არის, აწმყოში არ გწყალობთ, ბედი, მაგრამ მომავალი კარგი გაქვთ. მომავალი ღირს, ლოდინი ღირს. ისეთი კარგი პიროვნება ჩანს თქვენთვის. აი ამოდის, ესე იგი, შეიძლება ჯვრის წერის კარტიც არის ეს, რომ იცოდეთ. ასე გასერიოზულება ხდება ამ ურთიერთობის. მართლაც რომ ძალიან კარგი ინფორმაცია. აი მე მგონი რომ ჯვრის წერის კარტი ჩანს, აი სამიანის თასები, ეს არის უკვე გამარჯვება. გამარჯვება რაღაც აი ამ სიტუაციაში. ჩანს ხო? აი ნახეთ. აი ესე გამოიყურება. აი ესე. აი ესე. და კიდევ ერთ კარტსაც ამოვიღებ, როგორც დადასტურება ამ ინფორმაციის. ამოვიდა უკვე ორი კაროლი. ღვთისმფარველობა გაქვთ თქვენ შემოკარგო. აი ეს სამი არკანი. ეს სამი არკანი ფაქტიურად ჯვრის წერის ტოლფასია. აი ეს. აი ნახე. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. ესე იგი, მართლაც კარგი ამბავი, მართლაც მაგარი ამბავი, მაგრამ ეხლა არა. რაღაცა დრო უნდა გავიდეს. რაღაცა მოვლენები უნდა მოხდეს და მოხდება აი ასეთი ძალიან მაგარი ამბავი გელოდება თქვენ პირად საკითხებთან დაკავშირებით. მანამდე კი მოახდინეთ გადაფასება პიროვნებასთან. შეცდომა გაქვთ დაშვებული, დაფიქრდით ამ შეცდომაზე. და ჯობს გაუშვათ წარსულში ის პიროვნება. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა ასეთ საკითხზე. ძალიან მაგარი ამბავი, რასაც
არ ელოდებოდით. ჩემო კარგებო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ, ტაროს არხის მიმართ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ჩვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ, რომ ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, იქ არის ჩამოთვლილი აპლიკაციები. რომელი აპლიკაციაც გაწყობთ, იქიდან დამიმესიჯეთ, დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, იმ შერჩეულ თემაზე, რომელსაც დაასახელებთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.